ახალსოფლის ახალგაზრდული ცენტრი დაარსდა 2016 წელს ჩვენივე თანასოფლელის ბიზნესმენის მეცენატის ბატონი დავით ხახუტაშვილის ინიციატივით. გადავწყვეტეთ 2018 წელს დაგვიარსებინა ახალსოფლის საპატიო მოქალაქის ჯილდო. ღვაწლმოსილ ადამიანებზე გავაკეთეთ აქცენტი, ვისაც დიდი ღვაწლი მიუძღოდა ჩვენი სოფლის განვითარებაზე. შრომობდა, იღწოდა თავისი შედეგით, რომ შეექმნა ახალსოფელში კარგი გარემო. 2018 წლის შემდეგ ტრადიციულ ხასიათს ატარებს და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველ წელიწად გამოვავლინოთ სხვადასხვა ნომინაციაში ადამიანები და გადავცეთ საპატიო მოქალაქის ჯილდო. წლევანდელ წელს 5 ადამიანი შეირჩა, მასში ჩართული იყვნენ ჩვენი სოფლის მაცხოვრებლები, იღებდნენ მონაწილეობას, ასახელებდნენ თუ ვის რა წვლილი მიუძღოდა. წინა წლის გამარჯვებულები კი ყავდნენ ჟიურის წევრებად. სწორედ წინა წლის ჯილდოს მფლობელმა ადამიანებმა გადაწყვიტეს წელს ვინ იქნებოდა გამარჯვებული ამ ნომინაციებში. ახალსოფლის ახალგაზრდული ცენტრი ყოველთვის ვახორციელებთ ისეთ პროექტებს, რომელიც ჩვენი სოფლის განვითარებას და გაძლიერებას შეუწყობს ხელს. მე მონაწილეობ ამ ღონისძიებაში როგორც ისტორიკოსი და მასწავლებელი ისტორიის, რომთანაც აქვთ ხოლმე შეკითხვები სოფლის ისტორიიდან და მე ვეხმარები აქ ამ კუთხით ბავშვებს და არამარტო ბავშვებს. რაც შეეხება ჩემს დღევანდელ დაჯილდოებას, ეს იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ჩემთვის. მე ვარ უზომოდ ბედნიერი. მე ვარ უზომოდ კმაყოფილი ზუსტად იმ სიყვარულით, რომელიც სიყვარულით ჩემმა სოფელმა დამემტკიცა. აღინიშნა ახალსოფლის დაარსებიდან 172 წლის იუბილე, დაჯილდოვდნენ და გამოვლიდნენ საპატიო მოქალაქეები ახალსოფლის და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ სოფელში ცხოვრობს უამრავი ადამიანი, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს სოფლის განვითარებაში. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის მადლობის სათქმელად და მოტივაციისთვის, რომ მათ კიდევ უფრო მეტი გააკეთონ საკუთარი სოფლისთვის და საკუთარი სოფლის წარმატებისთვის და განვითარებისთვის. აი ეს სიმბოლური ჯილდო გადაეცეთ. მე ამ შემთხვევაში გახლავართ მეღვინეობა შეროხის წარმომადგენელი და ჩვენი კომპანიაც შეუერთდა ღონისძიებას და სიმბოლურად გადავეცით რამოდენიმე სახეობის ღვინო ყველა დასახელებულ კანდიდატს, ვინც მიიღო ახალსოფლის საპატიო მოქალაქის ჯილდო.